ჯგუფურად ჩადენილი კომერციული მოსყიდვის ფაქტზე ამხილეს და დააკავეს საქართველოს რკინიგზის თანამშრომლები, რომლებიც 2014 წლის სექტემბრის თვიდან 2015 წლის თებერვლამდე ყოველდღიურად 150 ლარს თხოვდნენ და ართმევდნენ მოქალაქეს, რომელიც მეთვალყურეობდა ქალაქ თბილისში ეგრეთ წოდებული ბორჯომის სადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებულ არაოფიციალურ ავტოსადგომზე განთავსებულ ავტომანქანებს, ხოლო თანხის გადაუხდელობის შემთხვევაში ავტოსადგომიდან გაგდებით ემუქრებოდნენ იმ მიზეზით, რომ აღნიშნული ტერიტორია საქართველოს რკინიგზის საკუთრებას წარმოადგენდა. გამოძიება ჯგუფურად ჩადენილი კომერციული მოსყიდვის ფაქტზე მიმდინარეობს.